ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები გრძელდება. ბათუმის ზაგარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებლის საკონცერტო დარბაზში გიგი პიანომენის კონცერტი გაიმართა. მუსიკალურ საღამოზე პიანისტმა იმპროვიზაციები პოპულარულ ქართულ მუსიკალურ თემებზე შეასრულა. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები ასე ქვია კონცერტების სერიას, რომლებიც თბილისსა და საქართველოს რეგიონებში იმართება. ბათუმის შემდეგ კონცერტი ბორჯომში გადაინაცვლებს, სადაც მსმენელის განწყობაზე პიანისტი თამარ ლიჩელი, ვალერიან შიუკაშვილი, ლიზი რამიშვილი, გიგი პიანომენი, ირაკლი ევსტაფიშვილი, გიორგი ხაინდრავა იზრუნებენ. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების დასკვნითი ნაწილი თბილისში 5 დეკემბერს გაიმართება. მიზანი ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების გაერთიანებაა. ქონდა საშუალება, რომ აქამდე ორი პიესა დამეკრა ბულვარში ბათუმელებისთვის და მან მივხვდი რამხელა კულტურის მსმენელია და ძალიან შემიყვარდა და ძალიან ველოდებოდი ეს პერიოდი, რომ აი ბათუმში დამეკრა და ძალიან დიდი მოლოდინი მქონდა თითოეული ბათუმელის. ბგერის მიღება ისე მოხდა და ისე წაიღეს, აი როგორც მე ავიღე კლავიშზე, სუსტად იმ სულით მიიღო და მარ ბედნიერი, რომ აი ეს ერთი სული, რასაც მუსიკა გვაერთიანებს, შედგა და მე რა ვიცი 1000-ჯერ და მილიონჯერ ჩემგან ძალიან დიდი მადლობა მათ და ძალიან დიდი მადლობა ამ ქალაქს, რომ ესეთი დაუვიწყარი ჩემთვის საღამო დამრჩება მოგონებაში და დღევანდელი დღე იყო მართლა დღესასწაული ჩემთვის და ჩემი არქივისთვის. ჩვენთვის გამორჩეული იყო ნამდვილად დღევანდელი საღამო, იმიტომ რომ ეს იყო პირველი კონცერტი, რომელიც გიგი პიანომენმა ჩაატარა ბათუმში, ზოგადად გიგი ძალიან დიდი სიყვარულით სარგებლობს ქართულ მსმენელში და ვიცი რომ ბათუმელი მსმენელი მას განსაკუთრებით ელოდა და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენი პროექტის ქართული კლასიკური მუსიკის ფარგლებში შედგა სწორედ მისი პირველი კონცერტი ბათუმში. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია იქიდან გამომდინარე, რომ გულისხმობს ქართულ კომპოზიტორთა ნაწარმოებების პოპულარიზაციას, საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოსების წარმოჩენას, გაერთიანებას და მოიცავს მთელ საქართველოს.